President is inauguraciam de 19 დღით ადრესაზე იმო ცერემონიალისათვის მზადება დაიწყო. Საგარეო საქმეთა სამინისტროში 4 საათიანი მსჯელობის შემდეგ ცნობილი მხოლოდ რამდენიმე დეტალია. Მომავალი პრეზიდენტის ფიცის დადების ცერემონიალზე სამხედრო კომპონენტები აუცილებლად იქნება. Სპეციალურად ინაუგურაციისათვის შექმნილ სამთავრობო კომისიაზე დღეს იმაზეც იმჟელეს თუ ვინ იქნება 17 ნოემბერს ცერემონიალზე მიწვეული. Maia Panjikedze ambobs from 17 noembers NATO-sa da Evrokavshiris kvekhnebis tsarmomadgelebsa da sva saertashorso organizatsiis tsevrebsats dapatijeben. Gadavtsqitet rom moviçviot rasakvirveli adgilobrivi diplomatiuri korpusi romelis autsileblat ikneba, ikneba zalyan mravolperovani sazogadoeba, magram amave dros utsqvetidanats moviçvet stumrebs. Chven gaugzavnit moçveebs Evrokavshiris NATO-s წევრ ქვეყნებს გაუგზავნით აგრეთვე აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრ ქვეყნებს, დსთ-ს წევრ ქვეყნებს, გაუგზავნით იმ სახელმწიფოებს, რომლებიც არ არიან ამ გაერთიანებებში, მაგრამ აქვთ წარმომადგენლობები საქართველოში. Ინაუგურაციის მხატვრულ გაფორმებებს კულტურის სამინისტრო ხელმძღვანელებს, თუმცა რა ფორმით ჯერჯერობით უცნობია. მანანა ბერიკაშვილი ამ ეტაპზე ვერც იმას აკონკრეტებს, თუ ვინ შეასრულებს საქართველოს ჰიმნს. Მე უხელმძღვანელებ, ასე ვთქვათ, მხატვრულ მხარეს, იქნება მშვიდი, ლამაზი, ისეთი როგორც ეკადრება ალბათ გიორგი მარკოვიჩს. გამოყალიბდება ყველაფერი 2 დღეში, 3 დღეში იქნება ცნობილი და მოგახსენებთ. ხალბატონო, მაია გააკეთებს კომენტარს. Ამ ეტაპზე ცნობილი არ არის მიიწვევენ თუ არა ღონისძიებაზე მოქმედ პრეზიდენტს, რომელმაც როგორც ფინანსთა მინისტრი ამბობს, თავის სარეზერვო ფონდში მომავალ პრეზიდენტს საინაუგურაციო თანხა არ დაუტოვა. ნოდარ ხადური აცხადებს, რომ ფიცის დადების ცერემონიალზე გაცილებით ნაკლები დაიხარჯება, ვიდრე ეს წინ წლებში ხდებოდა და თანხას მთავრობის სარეზერვო ფონდი გაიღებს. Სამწუხაროდ იმის გამო, რომ პრეზიდენტის ფონდში ფული აღარ არის, მოგვიწევს მთავრობის ფონდიდან ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციისათვის სახსრების გამოყოფა. Ამ განცხადებებს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა უპასუხა, ვიდრე კომისია იმსჯელებს, მიიწვევენ თუ არა მიხეილ სააკაშვილს ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციაზე. ანდრო ბარნოვი ამბობს, რომ სააკაშვილი ამ ცერემონიალზე დასწრებას თავადვე არაპირებს. ძალიან მტკივნეულია, როდესაც ახალი მთავრობა ხელს კრავს ყველაფერ იმ პოზიტიურს, რაც წინა მთავრობამ შექმნა. Ამიტომ რამდენად ლოგიკური იქნება, რომ შემიიღო პოლიტიკურად ეს სიტუაცია და ხელი ჩამოართვა კანდიდატს ან არჩეულ პრეზიდენტს, რომელიც ხელს კრავს ყველაფერ იმას, რაც შენ გაიკეთებია, ჩემთვის სრულად გაუგებარია. Მე მგონია, რომ ის არ დაესწრება, თუმცა ალბათ თვითონაც იტყვის ამას. ინაუგურაციასთან დაკავშირებით შექმნილი კომისიის ხდომა ხვალაც გაიმართება. მაია ფანჯიკიძის თქმით, მუშაობაში მერიაც ჩაერთვება. ინაუგურაციის დაზუსტებული დეტალები კი ორშაბათს გახდება ცნობილი.